Dilophar Mulaze dabrunda pirdapir etherši da zalian mishnelovan temas unda shevekhot Sakartvelos universitettan arsebuli Kartul Amerikuli kinoakademia ertadertia Sakartvelosa da regionshi sadats kinotsarmoebit zainteresebuli adamiani sheizleps sheizinos srulqopili praktikuli tsodna filmis tsarmoebis qela aspektshi gadaghebidan distributsiamde akademiashi arsebuli uakhlesi magaltekhnologiuri tanametrove aghchurviloba saoperatoro samontazho gakhmovanebisa tu ganatebis saqiroebebisatvis students atslevs sashvalebas da euplos profesias aram холот теоријулат арамет активурат ихош чартули ушвалот филмис гадахебис процеси. Киноакадемија мојцаус рогорт са магистро програма са себе са сертификато курсепс. Рогор мим динаре обставлеба Картул Америку киноакадемијаши да родис да ицхеба ганецхадебис мире бахали са савлот листу и сама сторет ахла гавикепт програмис шемкнели да хемцванели продюсери, сценаристи да режисори. Мирза Бапна Давид Айяга холот чуени стумари гадахебис. Кекмепсев саупит. Гаихсна киноакадемија да рахтеба ахла. Тијах чуен, укое ми вивет пирвели студентеби, мали да срулдеба пирвели курси, да рогорц машин нацдава аносет, да рогорц даупирдит чуен студентебс, уела да амтаурепс, тавијанти, пилмит, ехлам им динареопс гадагебеби, намдени ме куираши, чуен гуекнеба, оздат хутмети, студентури пилми, залиан ахтки не булеби да... Онда е сарис швидруацу тамде, филмеби, но умете се бавно наклеби сарис, оги хутицу тиар, но сашо алот хутицу тиар, реалурат роткват. Цалиен карги сценаре биаре, сано чуени курси, сторе дамас моји цашрут, ирвали дридан, а дамјани ицкрепс момавал филмзе мушаобас, ицкрепс сценарис цери траткма онда, сценари ро чајкетеба, се откват, мере ицкрепс укое момзадеба, сано хатроба, костумеби, локацијеби. Упшо да дав конкретно Разнишнаос филмис кинематографис савлеба, ано нулидан боломде, ано сценаридат ера јуем хатроба гадагеба ганатеба исквела пере. Да, чуени ми дигам арис холистури, ано чуен рато рато авигете са америкули модели, ано соре десе утгеба Нјујоркиска киноакадемија, Лос Анџелесиска киноскола, да схва америкули школе, би црвеше ни асцаулиан, квела аспект киноцармоје би се, ано арарис холод режисура, ан холод сценарис холодраме ефти. Кој се обаѓа адреса ја? Америкаши. Кој зога да збеј? Ахел денеција го тој. А минимум ати цели арис ром есија. Кој минимум ати цели арум есија арис да ратом. Магалта до оператори. Беурат арги оператори екнеба туманицис а севе режисура. Туманицис а севе монтажи. Да а се шем дегано. Ману да ицо дес тели цикли ром тауиси конкретули професија ши ас руло скаргат. Е сарис чуени ми дгом. Мато ас саулит драматургија се ано сценарис церас. Шем дегу кој момзадебаши ано мосамзадебел се мушаво бис период. Чиј се ни салуме. Инос пхатро басат костуме бис цармот генесатик нејан реку изити да се шемдек. Радкма онда са оператор хелоне бас салубен, ганате бас салубен. Да, ертмане цехмаре биан, ертмане тис проектепши. Ано кенту ирепт филмс мевар кентан магалитат оператори. Схваќувани мегобари арис кентан дамбгмелим пхатвари, вигат се арис продусери. Да, е се ано реалурат гама дисро тито адамјани, ам сами туис ганмалобаши, моиргепс сам од хут ролс, ано рамдениме позиција ше имуша обста, сул цармот генасикни спелцикл. Ајам позиција битан, бравали позиција чаму тој, ход кој. Колазе метат ромели ше или ба, ајам таа кој инта куле бит ром ромели колазе метат као одулда, таа колазе метат као учирда, ромели го колазе метат мимзи дуели ман тус пиро битан. Ну тави дано, кола и код одна се уткат шеши не були ро рамденат гамо увидо да таа чуенове уне води тро, чуенове уне води нугеши не атмоди датсе реше ни идеја да рагат, ано кит хошро да обрундет, мем гонирам, тавари проблема е кој холме тавидан сценарис амбауши, рамденат моахер хебден сценарис да цераш мора малега да илах, е самбауида, сакам од карги сценаре би гамауида, шемде ги цота шиши ико, укве техникис, ано твитон са оператор охелоне вис, рамденат моастребден, камерис им донезе а твисе басром, моахер хон гадаге бада, есец гада илах, да ертманет секмаре би ондат, сакам од карги каргати ребен.
აი მალე დაგპატიჟებთ და 25 იქნება ხო ეს პრემიერები, როგორ მიდის გადაღებების პროცესი საქართველოს, ალბათ სხვადასხვა რეგიონებიც მოიცვეს ხო? თუ მხოლოდ თბილისი, აი როგორ ანუ ვცდილობ რომ ძალიან ჩერჩეული. დიახ, ძალიან შორს არ წავიდეთ, იმიტომ რომ ეს კიდე დამატებით რაღაც სირთულეებთან ლოჯისტიკურ. Ну დაახლოებით ახლა რეალურად რო ვთქვა, ალბათ თბილისის ესე 60-70 კილომეტრის რადიუსში ხდება გადაღებები, აი ანანურშიც ხდება და რაღაც აი აღმოსავლეთ საქართველოში და დასავლეთში არ გადაგვიგვია ჯერჯერობით შეიძლება მოგვიწევს. სცენარიდან გამომდინარე რა, მაგრამ ჩვენ მათ ვთხოვთ რომ ისე დაწერონ რომ არ მოგვიწევს რაღაცა სადღაც ძალიან შორს. განსაკუთრებულად თუ გამოირჩევა და დომინანტი თუ არის რომელიმე. ხო, საინტერესო კითხვა არის ხათაშორის დავაკვირდი რომ დრამა ჭარბობს, რაც გამიკვირდა და ერთის მხრივ არ მომეწონა ის რომ ესე იგი ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ რაღაც არის ესეთი დრამატული განწყობები არსებობს. ეს არის აბსოლუტურად დილეტანტურია ცხადია და მაყურებლის როლიდან დაფიქსირებული პოზიცია, მაგრამ მგონია რომ კომედია გაცილებით უფრო რთული გადასაღებია ვიდრე დრამა. არის, მაგრამ ხათაშორის სამი რაც მახსენდება ძალიან კარგი კომედია გამოვა, ანუ სცენარით თუ ვიმსჯელებთ. კომედიებიც გვაქვს, ანუ როგორც გითხარით 35 თუ 37 ფილმი გვექნება საბოლოოდ, აქედან მინიმუმ 3 არის კომედია, რამდენიმე არის ესეთი მისტიკა, რამდენიმე არის ну სხვადასხვა არის რა და მაინც დრამა ჩა. როგორ უნდა მოხდეს ადამიანი მაგ სკოლაში? როგორ ეს რაც აკრედიტებული ანუ რომლებიც უნდა გავიდნენ თუ ჩვეულებრივად უნდა შემოვიდნენ? ანუ ჩვენ თუ საუბრობთ სამთვიან სასერტიფიკატო კურსებზე, ნებისმიერ სურვილს შეუძლია და ახლა სტუდენტების საკმაოდ დიდი ნაწილი არიან პროფესიულად შემდგარი ადამიანები, ოღონდ სხვა პროფესიებში ზოგი თქვენი კოლეგა არის მაგალითად სხვადასხვა ტელევიზიებში ოპერატორებად, წამყვანებად, ჟურნალისტებად მუშაობენ და ასე რომ არ არის ეს მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც ეხლა დაამთავრა სკოლა და ეხლა ეძებს პროფესიას, თუმცა ესეთებიც ყავს, ანუ ნებისმიერ სურვილს შეუძლია მოგვაკითხოს და ეხლა სექტემბრიდან ვიწყებთ ახალი კურსის მიღებას, გვექნება როგორც ქართული ასევე ინგლისური კურსის დიდ ნაწილს წაიკითხავენ ამერიკელები ონლაინ და ადგილზეც. ну ქართულიც არის შერეული, არის პედაგოგები ქართველები არიან ძირითადად, მაგრამ მასტერ კლასებს უტარებენ ხოლმე. აი მასტერ კლასებია ძალიან საინტერესო, 35-37 ფილმი ახსენეთ და არ იქნებოდა ისეთი სრულყოფილი ხო და კარგი რომ არა ეს მასტერ კლასები ვინ ატარებენ მასტერ კლასებს საინტერესოა და ვინ მოისმინეს უკვე. ჩვენ გვყავს ორი პარტნიორი ორგანიზაცია ჰოლივუდიდან, ეს არის ამერიკის კინემატოგრაფისტთა ასოციაცია, რომელიც არის ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე ძველი ორგანიზაცია, 20 წლის არიან. მათი მასტერ კლასი მოისმინეს ფედონ პაპამიხაელი, ორჯერ ოსკარზე ნომინირებული ოპერატორი ჩამოსული იყო და მისის ძალიან საინტერესო მასტერ კლასი იყო. ასევე მეორე პარტნიორი ორგანიზაცია არის Creative Future, რომლის პრეზიდენტიც რუთ ვიტალი არის, Paramount Classics-ის ყოფილი პრეზიდენტი და ახლა ანუ საავტორო უფლებების დამცველი ორგანიზაცია არის ეს Creative Future, მისი პრეზიდენტი არის და მან ისაუბრა ზოგადად ინდუსტრიაზე და ამ უფლებების დაცვაზე და როგორ უნდა ანუ ერთი არის რომ პროდუქტის შექმნა, მაგრამ მეორე არის რომ ის მისი მონეტიზაცია მოახდინო და პირატებს არ ჩაუგდო ხელში პირდაპირ. ძალიან მწვავე. ო რა ძართული. ძალიან დიდი პრობლემა არის ამ კრეატიულ ინდუსტრიაში მოიხსენებათ. ანუ მისი მასტერ კლასი იყო, იგეგმება კიდევ რამდენიმე. ისე სტუმრები ყავს ხოლმე, მათ შორის ძალიან კარგი და წარმატებული ადამიანები საქართველოში კინოინდუსტრიაში მოღვაწე. ასე რომ ესეთი ძალიან ცოცხალი ორგანიზმი გამოვიდა ჩვენი კინოაკადემიიდან. ახლა კადრში ვხედავთ აი იმ ტექნიკას, რითაც მუშაობენ, ხო? აი ამაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, რითი არის აღჭურვილი თქვენი კინოაკადემია, რასთან უწევთ შეხება და აი როგორია, ხო, ეს ცოცხალი ორგანიზმი? დიახ. ჩვენ გვაქვს Black Magic-ის კამერები, ჩვენ აი ოპერატორებს ეწოდინებათ, ძალიან კარგი აპარატურა არის ამერიკული, ასევე Softy, ანუ პროგრამული უზრუნველყოფაც იგივე კომპანიის, მაგალითად DaVinci Resolve-ში ხდება მონტაჟი სწავლა, ფერის გასწორება, გვაქვს ფერის კორექციის სპეციალური მონიტორები, სპეციალური კონსილები, სამონტაჟო მაგიდები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ახლა რეალურად შეგვიძლია ერთდროულად რამდენიმე მოედანი უზრუნველყოთ ტექნიკით და ასეც ხდება, რამდენიმე სტუდენტური ჯგუფი პარალელურ რეჟიმში მუშაობს ამ ფილმებზე. ახსენეთ რომ აი ლოკაციები ისე სცენარი ისე დაწერონ რომ მაგალითად არ მოგვიწიოს შორს წასვლა, ხო? ლოკაციებს თავად ხوار არჩევენ პერიოდულად რაღაცა აი
გადაღების გადასაღები მოედანი პირობითა და აი ბინის კადრები ხო თავად ეს ადამიანები რა თქმა უნდა ეს ის ალბათ საკონკურსო თემატიკა ალბათ ხო ესეც არის სწავლის ნაწილი ანუ ჩვენ გარდა იმისა რომ ვასწავლით მათ სახელოვნებო ნაწილს კინოწარმოების ასე ვასწავლით და ერთ-ერთი თავარი ფოკუსი გვაქვს პროდიუსინგზე პროდიუსინგის ნაწილი სწორედ არის ნუ ფინანსების მოძიების და შემდეგ გაყიდვის და დისტრიბუციის გარდა ასევე ლოკაციების შერჩევა და მოედნის მართვა და კეთერინგი ლოჯისტიკა და შემდეგ ამასაც ვასწავლით ძალიან აქტიურად ბიუჯეტის შედგენა და ასე შემდეგ იმიტომ რომ ერთია რომ კარგი იდეა მოუვიდეს ადამიანს მაგრამ მას განხორციელება უნდა და უკვე ეხება ძალიან კონკრეტულ რაღაც მატერიალურ საკითხებს და ამაში თუ ვერ გაერკვა ვერანაირად ვერ წაიწევს წინ იდეა დარჩება მაშინ შეუძლია ხოლო წერალი გახდეს მაგრამ ადამიანი მას პინცლობს ფილმების ჩვენებებსაც ალომე ჯაშის ფილმიც იყო თქვენთან ნაჩვენები ამ ხრივ რამდენად ღია ხო აკადემია და რას ნიშნავს თუნდაც თქვენი სტუდენტებისთვის ასე დავარქვათ ამ ფილმების ნახვა შეფასება დისკუსია თუ არის თუ რა ხდება ხოლმე აი ამ დროს ნუ სწავლის ნაწილში რა თქმა უნდა ნახულობენ სხვადასხვა ფილმებს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია შეხვდნენ წარმატებულ კინომეწარმეებს რეჟისორებს სცენარისტებს და ასე შემდეგ ერთის მხრივ პედაგოგებიც ესეთები ყავს მაგრამ მეორეს მხრივ მოწვეული ადამიანები როგორც სალომე იყო და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მას მოვიდა გვაჩვენა ეს ფილმი რომელიც ძალიან ძალიან მაგარი ფილმი არის მართლა და რომელსაც გარკვეული პრობლემები ჰქონდა გახსოვთ სამწუხარო ჰქონდა და გავაგეთ კარი მისთვის ანუ ერთის მხრივ მივეცით საშუალება რომ თავისი აუდიტორია კიდევ უფრო გაეზარდა სალომეს და მეორეს მხრივ ჩვენი სტუდენტებისთვის რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იყო მასთან შეხვედრა და მსჯელობა ისევ აი საპროდიუსერო ნაწილზე საორგანიზაციო საკითხებზე სახელოვნებო ნაწილზე ანუ ეს შეხვედრები სულ არის დაგებული მომდინარე რომ ჩვენი საეთერო დრო იწურება კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს სად მოგიწიან როდიდან იწყება ახალი სეზონისთვის განაცხადების მიღება სასერტიფიკატო იქნება ეს თუ სამაგისტრო ხო თუ ვწდები სამაგისტრო ჩვენ ახლა მაგაზე არ გვიწყო სექტემბრიდან ვიწყებთ ახალ სასერტიფიკატო კურსებს ეს არის სამთვიანი კურსები ქართულ და ინგლისურ ანუ ორი ჯგუფი იქნება ქართული ჯგუფი და ინგლისური ჯგუფი შეუძლიათ მოგმართონ UG-ში საქართველოს უნივერსიტეტში და იქ დაწერილებით ინფორმაციას იქ მიიღებენ ასევე ფიქრობთ რომ ოქტომბრიდან უკვე კარს გავაღებთ სამაგისტრო პროგრამისთვისაც რომელიც იქნება ორწლიანი პროგრამა რომელიც უფრო კიდევ უფრო დეტალური იქნება და მე ვფიქრობ რომ მათ შორის სასერტიფიკატო კურსს დამთავრებულებიც ნაწილი გადაწყვეტს რომ დარჩეს და კიდევ უფრო გაიღრმავოს და თუ ეხლა გადაიღეს სამწუთიანი ფილმი იქ უკვე 15 წუთიან ფილმებს გადაიღებენ უფრო ღრმად შევლენ პროფესიაში და დაწერმული არ მოტივაციას უფრო უფრო მაღდება ხო რაც უფრო ცოდნას მეც იძენენ მოტივაციას მით უფრო და ინტერესი და ინტერესი კინო ესეც ფერვა რომ ერთხელ რო შეხვალ უკვე მე ხედავ იმდენად ღრმა არის რომ ამოუწურავია ფაქტობრივად ამოუწურავია მადლობა ძალიან დიდი მადლობა ადამიანებს გისურვებთ დიდი მადლობა თქვენ რა თქმა უნდა ამ ფილმებს და ჩვენ აუცილებლად გავაშუქებთ როცა იქნება პრემიერა და ვიხილავთ რა ჩვენს ოპერატორებს უყურებთ და კამერაში აღარვენ აღარვენ ყველა ესე უსმენ და კორკიში გადმოწეული ხა ძალიან დიდი მადლობა თქვენ მადლობა მოწვევით